როცა იგი უამრავი პრობლემა და თანადგომის დეფიციტია, განსაკუთრებით ფასობს კრეატიულობა და შენი ინიციატივა. გააქვს იდეები, როგორ შეცვალო რეალობა უკეთესობისკენ. არ დაელოდო უკეთეს დროს. მთავარია, დაიწყო. ორბელიანი, პირველი ონლაინ პლატფორმა საქართველოში. შენი ყველაზე თამამი იდეების მხარდასაჭერად. ყველაფერი გენიალური, მარტივია. ჩვენ პლატფორმაზე მარტივი აპლიკაციის შევსებით მოიპოვე დაფინანსება და შეცვალე რეალობა უკეთესობისკენ. თქვენი მომდომებით და ჩვენი თანადგომით უკვე არაერთი იდეა განხორციელდა. გორის თავისუფალი კინოფესტივალი. ფორუმი მრავალი ახალგაზრდა კინორეჟისორის შემოქმედების პოპულარიზაციისათვის და ასე მნიშვნელოვანი რეგიონის კულტურული ცხოვრებისათვის. დედაქალაქის ეკოლოგიური სისუფთავისა და ჯანმრთელი ცხოვრების წესის მხარდასაჭერად შენერმა აქტიურმა ადამიანებმა თბილისის ველოსიპედის კლუბი შექმნეს. ორბელიანის პლატფორმის საშუალებით კი ტექნიკური ინვენტარი მოიპოვეს. თუ ჩვენ გვინდა რომ ყავდეთ ჯანმრთელი თაობა, აუცილებელია რომ გავკავდეთ სპორტით, ვიყოთ აქტიურები. შესაბამისად ველოსპორტი არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, რომ ვიყოთ ჯანმრთელები. ამიტომ ახალგაზრდებს ჩვენი პროექტით ხელს უწყობთ, რომ მათ შეისწავლონ ველოსპორტის არება, მიიღონ რჩევები, მიიღონ დახმარება, რის შემდეგაც გამოუკიდებლად შეეძლება დაკავდნენ სპორტის ამ სახეობებს და იცხოვრონ აქტიური ცხოვრება. განსხვავებული პროფესიის ხალხი ერთმა იდეამ გაერთიანა. პროფესიით ეკონომიკა. ფსიქოლოგიის სტუდენტები. ფოტოგრაფი და დიზაინერი. მოძრაობა იზრდება. სოფელი ცურტავი, აგილ ამირჯანოვის და მისი მეგობრების ინიციატივა საშუალება მოგვცა სკოლაში სამკითხველო დარბაზი მოგვეწყო და ქართულ ენოვანი ლიტერატურით შეგვევსო. ადგილობრივებს იმედიაუთ, რომ მათი მცდელობა წაადგება ეთნიკურად აზერბაიჯანელი მოსახლეობის ინტეგრაციას ქართულ საზოგადოებაში და სახელმწიფოებრივ მთლიანობის პროცესს შეუქცევას გახდის. ეს უკვე სოფელ ცურტავში დაექსნა ბიბლიოთეკა, რომელიც ჩვენი სოფლის ინიციატივით იყო დაწერილი პროექტი და ორბელიანებმა დააფინანსა ეს პროექტი. აქ უკვე ველოდება საინტერესო წიგნები. გარდა წიგნების კითხვისა, ჩვენ მათთვის ჩავატარებთ ტრენინგების სხვადასხვა თემებზე. აი იქნება ინტელექტუალური და სპორტული შეჯიბრები და გეგმავთ შეხვედრა თანამედროვე მწერლებთან. მრავალენოვანი საქართველო კითხულობს ქართულად. სიცოცხლეს სავსეა სასწაულებით. თბილისში სოციალურად დაუცველი ოჯახებისა და ხანდაზმულებისათვის ყოველ შაბათს მოხალისეებს ცხელი სადილი, სიტყვა და ღიმილი მიაქვთ. შემოწირულობები და საკუთარი ძალისხმევა საერთო სახალხო თანადგომას შეაზავეს. სხვების დასახმარებლად საზოგადოების წევრების მობილიზების საუკეთესო მაგალითი აჩვენეს. ორბელიანის საშუალებით კი უზრუნველყოფენ, რომ სადილი თითოეული ოჯახის კართან მივიდეს და ეს არ არის ბოლო, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. სოფელი ურთა, სამეგრელო, კონფლიქტის პირა რეგიონი. სოფლის მოსახლეობის ძალისხმევით და ორბელიანის მხარდაჭერით გაშენდა ბავშვთა სათამაშო მოედანი, რომელმაც წირეულად შეცვალა ადგილობრივთა ყოფა. ხალხის, რომელსაც ჰქონდათ ოცნება და მიზანი, ხოლო ჩვენ ერთად ეს ოცნება რეალობად ვაქციით. მარნეული, სადაც მოხალისეებმა დასაბამი მისცეს პროექტს ტკბილი შესაძლებლობები, რომელიც შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე პირთა რესოციალიზაციას ემსახურება. საკონდიტრო საქმის შესწავლით მათ საშუალება ეძლევათ გამართონ მცირე სოციალური საწარმო და ტკბილეულის რეალიზაციით მიიღონ შემოსავალი. ორბელიანის მიერ მოხდა სასწავლო ბაზის ტექნიკურად აღჭურვა.
სრულყოფილება უსასრულოა, შესაძლებელი კი ბევრი რამ. ამიტომ ნაკლები ბიუროკრატიითა და მეტი გამჭვირვალებით ჩვენ მზად ვართ ცვლილებებისათვის.